მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა თქვენთვის ასეთ თემაზე. რა იქნება თუ? და მრავალ წერტილი. რა იქნება თუ თქვენ გადადგამთ ნაბიჯს, რა იქნება თუ თქვენ ეტყვით კონკრეტულ პიროვნებას რაღაცას, რა იქნება თუ განახორციელებთ ამა თუ იმ მოქმედებას, რა იქნება თუ ის, რა იქნება თუ ეს და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა, რა იქნება თუ ამ სიტუაციაში თქვენ ესე მოიქცევით. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს აი ამ თქვენს ნაბიჯს, რასაც თქვენ აპირებთ რომ გადადგათ ნაბიჯი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც გეტყვით თუ რა იქნება, თუ თქვენ ამ ნაბიჯს გადადგამთ, ან ამას მოიმოქმედებთ. ვნახოთ, რაზეა საუბარი. ტარო გაიშლება 4 პოზიციად. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. აი ეს პირველი. ეს ნაბიჯი, როგორ ხედავს ამ ნაბიჯს ტარო? ნაბიჯი ეს არის 17, მე 17 არგანი, ვარსკვლავი. ჩანაფიქრი არის, მიზანიც არის. მაგრამ ამ ჩანაფიქრისა და მიზანის განსახორციელებლად რაღაცა სიტუაცია უნდა შეამზადოთ, რაღაც უნდა მოემზადოთ ფიზიკურად თუ ენერგეტიკურად, რაღაც ნებისყოფა თუ აი რაღაცა არის საჭირო, რომ თქვენ მიუახლოვდეთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს და აისრულოთ ეს სურვილი. ვნახოთ, აქვე მინდა ჩავეკითხო, რა არის ეს? უფრო ფიზიკურ მდგომარეობას გავს არასათანადო რაღაც, არასაკმარის ენერგია, არასაკმარისი ენერგეტიკა თუ არასაკმარისი რწმენა, რისთვისაც, ანუ რა არის დეფიციტი, რწმენის დეფიციტი, რომ თქვენ რაღაცნაირად ყოყმანოთ, რაღაცა კითხვის ნიშანია თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაში. იქნება კი, რაღაც აი ასე, იქნება კი. ეს რაღაც ემოციების პრობლემა უფრო და აქ არის სამიანი ხმლები ამოვიდა, რაც არის დაკავშირებული სავარაუდოდ უფრო პირად ურთიერთობასთან. ანუ ბევრი კითხვის ნიშნებია თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. იქნება კი, თუ ეს ამ ნაბიჯს თუ თქვენ გადადგამთ, მოხდება ის, რაც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ, რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული ამ ნაბიჯის გადადგმით. თქვენი ნაბიჯები, რომელიც მიმართულია პიროვნებისკენ. თქვენი ნაბიჯები, რომელიც მიმართულია ამ ურთიერთობის გამტკიცებისკენ და ამ ურთიერთობის შენარჩუნებისკენ. თუმცა არის რაღაც ისეთი ტენდენციები და არის რაღაც ისეთი ინტუიციურად რაღაც ისეთი არასასურველი გრძნობები, რომელიც თქვენ გაძლევთ რაღაც ისეთი ორჭოფობის მდგომარეობაში გაგდებთ, ეჭვები. მოხდება კი თქვენი ურთიერთობა, მოხდება კი თქვენი ერთად ყოფნა, გაგრძელდება კი თქვენი ერთად ყოფნა, ნუ რაღაცა ესეთი. რა იქნება თუ ამ ნაბიჯს გადადგამთ? ნახოთ, რა იქნება თუ ამ ნაბიჯს გადადგამთ. აქ ჩანს პიროვნების გრძნობები და სხვათა შორის თქვენი ნაბიჯი დიდ ზეგავლენას მოახდენს ამ პიროვნების გრძნობებზე. დიდ ზეგავლენას შეიძლება ითქვას, რომ უფრო მასში გაიღვიძებს ისეთ რა რაღაც, თითქოს ახალი ხედვა, ახალი თითქოს თვალები აიხილება, თითქოს ახალ სხვა თვალზე დაგინახავთ. ეს ნაბიჯი მინდა გითხრათ, რომ აუცილებელია, რომ გადადგათ, აუცილებელია.
ვამნახოთ, აი ნახეთ. Აუცილებელია. ეს არის ეს ნაბიჯი არის თქვენი დამაკავშირებელი შეიძლება ითქვას. თქვენი ურთიერთობის თქვენს ურთიერთობას უფრო მყარს გახდის ეს თქვენი ნაბიჯი და ეს თქვენი ნაბიჯი ბევრ რამეს სააშკაროზე გამოიტანს. Მის გრძნობას, მის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ, თქვენს დამოკიდებულებას მის მიმართ. ორივე თითქოს ხმამაღლა გამოხატავთ აი ამ ნაბიჯის გადადგმის მერე ორივე მზად იქნებით, რომ გამოაშკარაოთ ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი გრძნობები ერთმანეთის მიმართ. რა მოხდება თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? აბა ვნახოთ, რა მოხდება თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ, ეს პროცესი უბრალოდ შენელდება. ეს პროცესი შენელდება და აი ასე გაგრძელდება დიდხანს, დიდხანს, დიდხანს. მაგრამ ეს ნაბიჯი აუცილებლად უნდა გადადგათ, იმიტომ რომ თქვენ გეკუთვნით აი ეს. თითქოს რაღაც თქვენი წილი დიდი, დიდი ენერგეტიკა მიგიწყვით აი ამ ურთიერთობაში, დიდი ენერგიები გაქვთ ჩადებული, დიდი ამაგი გაქვთ ჩადებული ამ ურთიერთობაში. და გინდათ რომ ბოლოს და ბოლოს რაღაც მიიღოთ შედეგი. ბუნებრივია. აუცილებლად ნაბიჯი უნდა გადადგათ. ესე იგი, რა მოხდება თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? რა მოხდება? დაკარგავთ შანსს. აი ეს, მეტი სხვა რა უნდა მოხდეს? დაკარგავთ შანსს. აბა ვნახოთ, ნაბიჯს თუ არ გადადგამთ, რა რეაქცია ექნება ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართ? აი ნახეთ, რა რეაქცია ექნება თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, თუ ნაბიჯს არ გადადგამთ? მოიწყენს. მოიწყენს და მას ეგონება, რომ უბრალოდ თქვენ გახვედით ამ ურთიერთობიდან. და მისი მდგომარეობა შეიძლება ითქვას, აი როგორც აი აქ ხედავთ, დეპრესია, ფიქრები. ძალიან ძალიან დაწყდება გული. თქვენი ურთიერთობიდან გასვლით. ასე რომ უნდა გადადგათ ნაბიჯი, რა თქმა უნდა. ანუ ესე იგი, ეს მესამე, რა მოხდება თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? აი ესეთი შედეგი ექნება თუ ნაბიჯს არ გადადგამთ. მეოთხე, რა არ მოხდება თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? რა არ მოხდება თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამთ? რა არ მოხდება? რა არ მოხდება, ჩემო კარგო, და არ მოხდება თქვენი დაწყვილება, თქვენი აი ნახეთ, ჩახართ აი აქ მარტო. მარტო ხართ. თქვენი ნაბიჯის არ გადადგმით, თქვენ მიუხურავთ თქვენს ბედს, კარებს. აბა ვნახოთ, რამდენად ახლოს არის თქვენი მიზნის მიღწევა, თქვენი მიზანი თქვენგან რამდენად ახლოს არის, ან შორს არის, ან რა გიშლით ხელს. წალქვეშა დინებები ვნახოთ, აბა. გამოწვევები ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? წრიული ტარო. ეხლა უკვე წრიულ ტაროზე გადავიდეთ. როგორ ხედავს წრიული ტარო ამ ურთიერთობას? აქაც იგივე ამოვიდა, ნაბიჯის გადადგმას გირჩევთ. ეს არის თქვენი ურთიერთობა, თქვენი მეტი აქტივობა, მეტი მონდომება, მეტი გრძნობები, მეტი სიყვარული. აი მეტი რა გითხრათ, ამ ტაროშიც ამოვიდა ეს იგივე, რაც აი აქ. აი შეხედეთ. ნახეთ, როგორ გავს ერთმანეთს. აი ერთი და იგივე ეს გეუნებათ ტარო, რომ მეტი აქტივობა. მეტი აქტივობა, რომ უბრალოდ ამ პიროვნებას არ ეგონოს, რომ თქვენ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. თუ არ გამოამჟღავნებთ თქვენს გრძნობებს, ის იფიქრებს, რომ თქვენ არ გინდათ ის და მორჩა. ასე დასრულდება ეს ურთიერთობა. ამ დროს როცა უნდიხართ ამ პიროვნებას ნახეთ, აი მას ეგონება, რომ ეს უბრალოდ დასრულდა, დასრულდა და უგან რომ მიიხედოს, დაინახავს ის თქვენს გრძნობებს. მაგრამ ის ვერ ხედავს, გესმით? ამიტომ თქვენ უნდა აგრძნობინოთ, თქვენ უნდა დაანახოთ მას ეს თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. აი ნახეთ, ურთიერთობის განახლება. ურთიერთობის განახლება ჩანს აქ, რომელიც მოგიტანს დიდ სიხარულს. და თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აი აქ ჩანს ნახეთ, ეს ოცნება ესე, მაგრამ ამოყირავებულია ოცნება, ანუ ოცნება რეალობად გექცევათ თქვენ, რეალობად
რომ თქვენ გინდათ მასთან ერთად ყოფნა და ამოვიდა კიდევაც თქვენი ერთად ყოფნა. ხედავთ, ჩემი სიტყვების პარალელურად ამოდის იგივე, რასაც ვამბობ. თქვენ ორნი ერთად და თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. თქვენი შეხვედრა. აი ესე ჩანს ეს ურთიერთობა და აი ასეთი იყო ეს გაშლა თქვენთვის და ვისაუბრებთ რა იქნება თუ თქვენი ნაბიჯი გადაიდგმება, თუ თქვენ ნაბიჯს გადადგამთ, ბევრი რამე იქნება ისეთი, რაც თქვენ გინდათ გულით და თქვენი გადადგმული ნაბიჯი რადიკალურად შეცვლის თქვენს ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან, რადომაც არ უნდა გადადგათ, უნდა გადადგათ ნაბიჯი. ნამდვილად უნდა გადადგათ ნაბიჯი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო. ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, სვეტი ცხოვლობას. მისი მადლი შეგეწიოთ და სვეტი ცხოვლის ძალა გფარავდეთ თქვენ ყველანაირი ნეგატიური ძალებისაგან და უარყოფითი ძალებისაგან. ბედნიერი მომავალი ქონოდეთ და მომავალ შეხვედრამდე.